მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ რუსერი, რა თქმა უნდა გესალმებით როგორ უნდა ჩავწეროთ ჩიტის ადრესი ჩვენს კომპიუტერში და მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში. შევდივართ ამ საიტზე, რომელიც არის დალინკული. ვაჭერთ თვითონულად. შევდივართ მეორე ლინკზე, რომელიც არის აღწერაში. ვაჭერთ აი ამას და ჩავიწერთ. კაი, ახლა ეს ორი ჩაწერილი და აღარ დამჭირდება. შემდეგ აი ამ ორს მოვიდეთ დესკტოპზე ესე. პირველ რიგში რას ვაკეთებთ? ვაჭერთ აი ამას მარჯვენა ღილაკით, ეგ ვაჭერთ მერე extract here. და მერე ეს extract ის და გაკეთდება ესეთი ფოლდერი GTA San Andreas. შემდეგ რას ვაკეთებთ? ეს აღარ დაგვჭირდება უკვე. ეხლა გვჭირდება ჩვენ SAM კლაიენტი. ვაჭერთ ამას ორჯერ ვცდით. შემდეგ I agree და browse-ში აირჩიეთ თქვენ სადაც გაქვთ GTA San Andreas. მე დესკტოპზე რადგანაც მაქვს ავირჩევ დესკტოპს. შემდეგ install და მოდი. всё. როგორც შეიწერა. ეხლა ეს ვიდეო უკვე აღარ მჭირდება. მთავარი არის ეს. შემდეგ აი ამას ვცდით ამ ფოლდერს და გავხსნით სამ-ს. შემდეგ უბრალოდ დაამატეთ რომელიც სერვერიც IP-ც გინდათ, უბრალოდ მე ჩემს ეს დავამატებ, წავშლი, ამას დავაჭერ წიჩქას აქ და უბრალოდ დაიმატება IP, ხო? ოკეი. კაი, ეხლა რას ვაკეთებთ? ვაჭერთ ორჯერ ჩვენ სერვერს და connect. всё. როგორც ხედავთ, უკვე შევდივარ. всё, თქვენ შემობრძანდით სერვერზე. მოკლედ, დღეისათვის ვყოფ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.